მოგესალმებით ყველას არბოს წმინდა გიორგის ტაძრიდან. ვაგრძელებთ ყოველდღიური სახარების განმარტებას და დღევანდელი საკითხავი არის იოანეს წერილის 14 თავის 19 მუხლიდან 36 მუხლის ჩათვლიდან. სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ წმინდა წერილის ამ მონაკვეთის განმარტებაზე, უნდა ვთქვათ, რომ მას წინ უსწრებს მაცხოვრის დიდების ჩესვლა იერუსალიმში, რომელსაც ჩვენ ასევე ვეძახით ხოლმე მზობის დღესასწაულს, ანუ მზობის დღესასწაულზე წასაკითხი სახარების მონაკვეთი, სადაც უფალს ებრაელთა ერი, მორწმუნე საზოგადოება ხვდება დიდებით, შეძახილებით, ოსანა ძესა დავითისასა, კურთხეულარს მომავალი საღელითა უფლისა და ანუ მაცხოვარს აღიარებენ მეფედ, მაცხოვარს აღიარებენ მესიად და მხსნელად. და აი ამ მდგომარეობის მაყურებელი ებრაელთა ერის სულიერი მთავრები შემდეგ რაღაცას იტყვიან. პირველი მუხლი დღევანდელი საკითხავისა, 19 მუხლი, ანუ 14 თავის არის ასეთი. ფარისევლებმა კი ერთმანეთს უთხრეს: ხედავთ, ვეღარაფერს ხდებით, მთელი ხალხი მას მიყვება. ანუ მათი დამოკიდებულება იყო ზუსტად ეს, რომ ქრისტეს მიყვებოდა მთელი ხალხი. რას ნიშნავს ეს? ორი მდგომარეობა შეიძლება განვიხილოთ. პირველი, როგორც იქ სადაც აღესრულებოდა ეს მდგომარეობა, რომ როგორც გითხარით წინასაუბრებში, რომ ებრაელთა ერის სულიერი მთავრები გავლენას კარგავდნენ საკუთარ მორწმუნე ერზე და გამომდინარე აქედან ისინი ისე იგი საკუთარ თავს საფრთხეში გრძნობდნენ და გამომდინარე მეორე, თუკი ჩვენ იერუსალიმს შესვლას დიდებით მაცხოვრისა, იერუსალიმში შესვლას დიდებით მაცხოვრისა ვიგულისხმებთ იერუსალიმს როგორც კონკრეტული პიროვნების გულს, აი როდესაც უფალი შედის მორწმუნე ადამიანის გულში და საოცარ სიხარულს გამოიწვევს ეს ადამიანის გულში. ნახეთ როგორ მდგომარეობა, როგორ სიხარულს გამოიწვევს და როგორ თავისუფლებას. მანამდე თქვენ იცით, რომ ებრაელთა სულიერი მთავრები დაემუქრნენ ყველა ნებისმიერ ადამიანს, მორწმუნე ადამიანს, ებრაელს, რომ ვინც კი აღიარებდა ქრისტედ, მესიად, ვინც კი აღიარებდა მეფედ, წინასწარმეტყველად, იესოს, იმას ეგ განკვეთავდნენ კრებულისაგან. ნიშნავს რას ეს დღევანდელი გაგებით? რომ ადამიანი რომ ეკლესიიდან მოკვეთო, ადამიანი რომ ეკლესიიდან მოკვეთო, ზუსტად ნიშნავს ამას. რამხელა საფრთხე არის დაუკვირდით, რომ ადამიანი უზიარებელი დარჩეს? აი ეს იყო რამხელა შიშს წარმოადგენდა. მაგრამ როდესაც ქრისტეს მადლი, ღვთის სიტყვის მადლი, ღვთის მცნების მადლი შედის ადამიანის გულში, აი ამ საოცრებას ჩადის. და საოცრებას ჩადის, რომელიც ისე იგი ამ საფრთხეს ვეღარ გრძნობს. ვეღარ გრძნობს, რადგან თქვენ ნახეთ, რომ ებრაელთა ერი საკუთარ ტანსაცმელს უფენდა, როგორც მეფეს ისე ხვდებოდა. ანუ ოსანას უგალობდა, ქრისტეთ აღიარებდა. სად იყო ეს საფრთხე? ის ხალხი, რომელიც მანამდე ამ საფრთხეს გრძნობდა, რომ ისინი არ განეკვეთათ კრებულისაგან, დღეს რა მოხდა? აი იმ უდიდესმა სასწაულებმა, იმ უდიდესმა სიტყვის ძალამ, რომელმაც ადამიანის გულებამდე მიაღწია, აი ამან შექმნა ეს თავისუფალი მდგომარეობა. და როდესაც ებრაელთა სულიერი მთავრები ეუნებიან მაცხოვარსო, უთხარი რომ ესენი დადუმდნენ, უფალი ეუნება ასეთ რაღაცას და ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, თუკი ესენი გაჩუმდებიან, ქვები დაიწყებენო ხახაცო. ანუ უბრალოდ ეს არის შედარება, რომ შეუძლებელია ამ დროს, როდესაც ადამიანი ამ სიხარულს და ამ თავისუფლებას განიცდი, რომ ადამიანმა ეს გარეთ არ გამოიტანო. და აი ეს საოცარი სიხარულია, გაიხსენეთ, რომლითაც აივსო ჩვენი გულები, როდესაც ჩვენ პირველად ტაძარში მოვედით, როდესაც ჩვენ ლოცვა დავიწყეთ, როდესაც ღვთის სიტყვა შეეხო ჩვენს გულს, როდესაც ღვთის სიტყვისა და მცნების მადლი შეეხო ჩვენს გულს, როდესაც თქვით პირველი აღსარება, როდესაც მივიღეთ უდიდესი საიდუმლო, ქრისტეს სისხლითა ხორცით ზიარება, როდესაც მივიღეთ, აი ეგ მოხდა ჩვენში რაღაცა საოცრება. აი საოცარ თავისუფლებას გრძნობ ადამიანი. განა ის წუთისო, ისევი მწუთისოფალში აბრუნდები, ისევი მწუთისოფალში ბრუნდები, საიდანაც ტაძარში შემოხედი, მაგრამ აი ამ მადლით განცდილი ადამიანი სულ სხვაგვარი ბრუნდება იმ წუთისოფალში, რომლისგანაც შემოვიდა. და აი ეს არის საოცარი განცდა ადამიანის შინაგანი სულიერი მდგომარეობისა. გამარჯვება საკუთარ შიშზე, გამარჯვება საკუთარ ძველ
ყოველ ადამიანზე. აი ეს თავისუფლება და სიხარული, რომელიც შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ღვთის სიტყვის აღსრულებას და ღვთის სიტყვის მოსმენას. წმინდა წერილის კითხვას, ემიტომ რომ მასში არის ჭეშმარიტება და ჭეშმარიტებაში არის კიდევ თავისუფლება. მათგან მაცხოვრებს შეიცანი ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება განგანთავისუფლებს შენ. რატომ არის წმინდა წერილში ჭეშმარიტება? ემიტომ რომ ის არის ობიექტური ღვთაებრივი ჭეშმარიტება და მასში ადამიანური არ არის. რატომ არის ქრისტეს სიტყვების უფრო მეტი ნდობა დღესაც 2000 წლის მერეც? რატომ არის ქრისტეს სიტყვებზე უფრო მეტი ნდობა ვიდრე ნებისმიერი ადამიანისა, ნებისმიერი თუნდაც გენიოსისა, რომელმაც რაიმე წარმოთქვა? არა, რატომ? იმიტომ რომ ის არის მაინც და მაინც არის ადამიანური სიბრძნე წარმოთქმული, რომელიც ცვალებადი არის, რომელიც არის ცვალებადი და თუ რამ ვინმე პიროვნებამ წარმოთქვა უცვალებელი ჭეშმარიტება, ეს ყველაფერი თავისთავად დევს წმინდა წერილში და იმ საოცარ სიბძნეში და საოცარ მადლის მიერ მოქმედ სიტყვაში, რომელიც არის წმინდა წერილის მოქმედება. დღეს იცით თქვენ, რომ არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, 26 მაისი არის და მე მინდა მცირეოდენი ამას შევეხო, რადგან აი ამ თავისუფლებას შევეხეთ. რას ნიშნავს, რომ ადამიანი ანუ ვერ იყოს დამოუკიდებელი? რას ნიშნავს დამოუკიდებლობა ერისა? მე ვფიქრობ, რომ დამოუკიდებლობა ერისა არის არამხოლოდ ის, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ესეც, არამხოლოდ საზღვრებში და საზღვრების ქონა ტერიტორიისა, არამედ უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი არის ის, რომ ამ ერის შვილები, ამ საზღვარში მოქცეული, კონკრეტულ საზღვარში, საქართველოს ასე ვთქვათ, საზღვრებში მოქცეული ადამიანები განიცდიდნენ კონკრეტულ პიროვნულ თავისუფლებას. და ეს თავისუფლება არის ზუსტად ღვთისმცნების მიხედვით ცხოვრება და ღვთისმადლს შეუძლია მართლა ადამიანის გული განთავისუფლოს და ადამიანს მისცეს სიბრძნე და გონიერება რისთვის, რომ აი ამ ქვეყანას მერე. მისზე მიბარებულ ღმერთისაგან მიბარებულ ამ ქვეყანას, რომელიც საზღვრებში არის, მას უპატრონოს, მასზე გული შესტკიოდეს და მასში ბედნიერად იგრძნოს ადამიანმა თავი. აი ეს არის თითოეული კონკრეტული ადამიანის თავისუფლებაზე არის აი ეს ერის დამოუკიდებლობა და თავისუფლება. თუ კი ამ სივრცემ, ჩვენს ქვეყნის სივრცემ, სადაც ჩვენ ვართ, აი ამის საშუალება არ მოგცა, რომ ჩვენ კონკრეტულად ჩვენი პიროვნებები აი ამ თავისუფლების განცდა მქონდეს, მე შემეძლოს მწამდეს, მე შემეძლოს ლოცულობდე, მე შემეძლოს რომ ღვთისმცნების მიხედვით ვცხოვრობდე, მე ამაში ხელი არ მეშლებოდეს მე და აი ამ თავისუფლების თანაზიარი ხდებოდე ყოველდღიურად, აი ეს არის ჭეშმარიტი დამოუკიდებლობა ერისა და ქვეყნისა, სადაც კონკრეტულ პიროვნებას შეუძლია თავისი პირადი თავისუფლების რეალიზება. მაგრამ მთავარი და მნიშვნელოვანი უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ თავისუფლება პასუხისგებლობის გარეშე ხშირად იქცევა ბოროტებად. ჩვენ გვართ ღმერთისაგან მოცემული გვაქვს თავისუფალი ნება, მაგრამ ამ თავისუფალ ნებას ჭირდება სწორი გამოყენება. თუ კი სწორად არ გამოიყენებ ადამიანი ამ თავისუფალ ნებას, თავისუფალი ნებით შეიძლება უამრავი ბოროტი საქმე გააკეთო და აღასრულო ადამიანმა. თავისუფალი ხარ და თავისუფლება არ ნიშნავს იმას, რასაც მინდა იმას გავაკეთებ. აი ეს არის, აი ეს იწვევს პასუხისგებლობის გარეშე თავისუფლება, ეს არის ბოროტება. და პასუხისგებლობა რა? პასუხისგებლობა რას ნიშნავს? პასუხისგებლობა ნიშნავს იმას, რომ ადამიანი სიყვარულით და სიკეთით იყენებდე აი ამ თვისებას, შენი თავისუფლების თვისებას და რეალიზებას ამ თავისუფლებისა საკუთარ თავში და შენს გვერდზე მყოფ ადამიანთან აი სიყვარულით და სიკეთით ამჟღავნებდე ამ შენ თავისუფლებას. აი ეს არის, აი ეს თავისუფლება გააჩნდა ისტორიის მანძილზე საქართველოს, ეს თავისუფლება გააჩნდა მასში მცხოვრებ ყველა ადამიანს, რომელსაც ქრისტეს მცნების მიხედვით ცხოვრება შეეძლო და ეს ჭეშმარიტი თავისუფლება ჰქონდა. და ნახეთ, შედარება რა შეიძლება მოვიყვანოთ, რომ ჩვენი წინაპრები განა იმას განიცდიდა, რომ მას რაიმე ტერიტორია ჩამოაჭრა ვინმე და საკუთარი ბაღი წაიღო, ან საკუთარ პირად მატერიალურ ზიანს კი და ზარალს კი არ აყენებდნენ პირველ რიგში, არამედ ისინი წუხდნენ იმაზე, რომ მათი სამშობლო, მათი ქვეყანა, ის ადგილი, სადაც მათ შეეძლოთ აი ამ თავისუფალების განცდა,
ამ ღვთისმცნების მიხედვით ცხოვრება მოდიოდა ვიღაც, ვინც აი ამას ზღუდავდა და არეალს უზღუდავდა მას, იქ სადაც მას თავის ენაზე, ქართულ ენაზე, ქართული ტრადიციის მიხედვით, ღვთისმსახურების მიხედვით, საეკლესიო მსახურების მიხედვით შეეძლო ღმერთის დიდება. აი ამას განიცდიდა ადამიანი და არა პირველ რიგში იმას, რომ მას კონკრეტული პირადი ზარალი და ზიანი ადგებოდა. აი ეს მოიტანა უღმრთოების პერიოდმა, ეს მოიტანა კომუნისტურმა პერიოდმა, სადაც უკვე საზღვრები მოიშალა თითქოს და ადამიანი უფრო ან განცდა დავკარგეთ ქართულმა ხალხმა, განცდა დავკარგეთ ჩვენ რისა, რომ სამშობლო პირველი არის და მერი არის ჩემი ეზო, კარი და ტერიტორია. ადამიანს, ქართველ ადამიანს, თუ კი შეუზღუდავდი მის ტერიტორიას, მის ბახს წაიღებდი, მის სახს წაიღებდი, ის განიცდიდა იმას, რომ სამშობლო ილახებოდა მისი, მისი სამშობლო პატარავდებოდა. ანუ არეალი, როგორც ვახსენე, იქ სადაც მას თავისუფლად შეეძლო მოქმედება და ღმერთის დიდება. ამიტომ ინებოს ღმერთმა ქრისტეს მიერ საყვარელო, რომ ჩვენ შევძლოთ ის, რომ ჩვენი პირადი სარგებელზე მაღლა დავაყენოთ ის მაღალი ჭეშმარიტებები. ეს არის ღმერთი, სამშობლო და ადამიანი. აი ამის გამო, აი ამ ცნებების განხორციელებისა, ღვთისმსახურებისა, სამშობლოს მსახურებისა და ადამიანის მოყვასის მსახურების გამოგჭირდება ჩვენ ერთიანი და მთლიანი საქართველო, იქ სადაც ჩვენ შევძლებთ აი ესე ერთად სიყვარულით, ერთმანეთის პატივისცემით, ერთმანეთის ერთგულებით ყველა ადამიანმა, ნებისმიერი რელიგიური კუთვნილებისა, ნებისმიერი ეროვნული კუთვნილებისა, შევძლოთ აქ, რომ ჩვენ ვიცხოვროთ ამ ჩვენ სამშობლოში. იმიტომ რომ მე ვიტყვი ასეთ რამეს, თუ კი ეს ქვეყანა არის დიდებული იმითი და ეს ქვეყანა არის ძლიერი იმითი, რომ მას ქართულ ტრადიციას, ქართულ ხალხს, საქართველოს და ქართულ ხალხს აქ შეუძლია ნებისმიერი რელიგიის კუთვნილების მქონე, აქ შეუძლია ნებისმიერი ეროვნების მქონე ადამიანმა თავი იგრძნოს ამ ქვეყნის შვილად. ამას ყოველთვის ახერხებდა საქართველო და ამას ყოველთვის ახერხებდა ქართველი ადამიანი, მაგრამ ახერხებდა იმ შემთხვევაში, როდესაც მას შეეძლო განეხორციელებინა ის საქმე, ის რელიგიური, თუ ის იქნებოდა სახელმწიფოებრივი საქმე, რომელიც ქართულ ინტერესში იყო და რომელიც ქართული მორწმუნე სახელმწიფოს ჩამოყალიბებას ემსახურებოდა. აქ ამიტომ გრძნობდა ყველა კარგად თავს, აქ ამიტომ ყველა გრძნობდა თავს კომფორტულად, აქ ყველა გრძნობდა თავს, რომ იქ არის, სადაც მისი სამშობლოა და მისი ქვეყანა არის. ამიტომ ვისურვებთ ქრისტეს მიერ საყვანანო, რომ გამთლიანებული ყოს საქართველო, გამთლიანებული ყოს საქართველო და გამთლიანება დაწყებული ყოს ჩვენი პირადი ჭეშმარიტი თავისუფლების მოპოვებით საკუთარ გულში, რომ ასეთი ერი თუ კი შეიკრება, ღმერთი აუცილებლად შეგვეწევა იმაში, რომ ჩვენ ჩვენი ისტორიულ ტერიტორიებში აღდგეს საქართველო და ჩვენ ერთად გახარებული ვიცხოვროთ ჩვენს სამშობლოში. ღმერთმა დალოცვილი და გახარებული განკუთვნილი